ყირამალა, დუქანა. Thank you.
დროებით. დროებით. ჩვენ ერთად მივდივართ ხელმა წაფრიდა. და რამის დაუკრავდა წადით. ანუ ტიტრების მუსიკაც ჩავთვალოთ. თქვენ მიდიხართ და ეს მუსიკა რჩება. ჩავატარო ჯგუფი არის. მაგრამ წახვალთ მე. რა უქნათ ეს რა ვითხარით. ერთი ლუდი მაინც მომეცით მას რა. და ერთ სიმღერას მივე. ერთი ლუდი მომცემ ერთ სიმღერას. და ლუდი აღარ არისო, დილას მომიტანეს ლუდი, რომ მოვედი საუნჩიკი რამე დილას და 4 ლუდი მოიტანეს და 4 ეხა ადრეა მეთქი, რა იმედა. არა, ის ქილის მინდა. დალეული არ მინდა მასაგები, დიდი მაგა თაზა მინდა გავხსნა და ნუ გააკეთე. აი, აი. მადლობა, ამასაც დავდე. გარეჯერ ამას ჩავარ. მადლობა. ეგ იყო უნდა, აი. ნაბადად რეკლამაში არ ჩეთვალოთ ლუდი მოიგონეს ამისთვის რომ ორჩები ფეხბურთის თამაშს უნდა დალიო.